საქართველოში 2022 წელს 15 წლის მოსწავლეების 79%-მა განაცხადა, რომ ადვილად იძენს მეგობრებს სკოლაში და 51% სკოლაში თავს კომფორტულად გრძნობს. ამავდროულად 14% თავს სკოლაში მარტოსულად, ხოლო 13% უცხოდ ან გარიყულად მიიჩნევს. Ამასთან საქართველოს 15 წლის გოგოების 13%-მა და ბიჭების 15%-მა განაცხადა, რომ თვეში რამდენჯერმე მაინც გამხდარა ბულინგის მსხვერპლი. Მოსწავლეების სკოლის გაცდენის მიზეზად ყველაზე ხშირად ავადმყოფობას, მოწყენილობას ასახელებენ. 2022 წელს, ისევე როგორც 2018-ში, ყოველმა მეათე მოსწავლემ თქვა, რომ უკმაყოფილო იყო თავისი ცხოვრებით. Ოღონდ ეს უკმაყოფილება მაინც და მაინც ეკონომიკურ სიუხჭირეს არ უკავშირდება. Საქართველოში კვლევაში მონაწილე მოსწავლეების მხოლოდ 7.3% იყო ყველაზე ღარიბი. Საქართველოს მსგავსი სოციალურ-ეკონომიკური ფონი ჰქონდა ყოველ მესამე მოსწავლეს თურქეთსა და ვიეტნამში. Საქართველოში სოციალურ-ეკონომიკურად შეძლებულმა მოსწავლეებმა მათემატიკაში 65 ქულით აჯობეს შეჭირვებულ მოსწავლეებს. Საქართველოს ეკონომიკურად შეჭირვებული 15 წლის მოსწავლეების დაახლოებით 14%-მა მათემატიკაში უმაღლესი ქულები მიიღო. Ისინი მაღალი მიღწევების მქონე მოსწავლეების ზედა 25%-ში მოხვდნენ და მათ კვლევა უწოდებს აკადემიურად მდგრადებს. Სწორედ ამ მიზეზით, რომ ეკონომიკური მდგომარეობის მიუხედავად საქართველოს სხვა მოსწავლეებთან შედარებით უმაღლეს მაჩვენებლებს მიაღწიეს. Შალვა ტაბატაძე, განათლების საკითხების მკვლევარი, მიერთდება სტუდიაში. Მოგესალმებით, შალვა, დიდი მადლობა თქვენი დროისთვის. ბატონო შალვა, ერთი შეხედვით, აი, როდესაც თავიდან ბოლომდე წავიკითხე ეს კვლევა, ისეთი შთაბეჭდილება დამრჩა, რომ სისტემა ვერ მიყვება თავად ბავშვების განვითარებას, ანუ რიგ შემთხვევებში აფერხებს კიდეც აი ამ პროცესს. ეს იგრძნობა მაგალითად თუნდაც აი ახლა რაზეც ვსაუბრობდით, თქვათ ახალი პროფესიების გამოჩენით, ახალი უნარების, ესე ვთქვათ, მიღების წყურვილით, თქვათ იგივე სოციალურად შეჭირვებულ მოსახლეობაში, როდესაც ბავშვები ცდილობენ დამოუკიდებლად, თქვათ, შეეცადონ, რომ ეს უმაღლესი ქულები მიიღონ. Შეიძლება ძალიან კაცრია და ესე ვთქვათ ნაწილობრივ არასამართლიანი ეს შეფასება, მაგრამ თქვენ რა შთაბეჭდილება გრჩებათ, რას ვერ აკეთებს სისტემა იმისთვის, რომ ინფორმაციის სინთეზი და ანალიზი არ იყოს პრობლემა 15 წლის მოსწავლეებისთვის საქართველოში? ბატონო, მოგესალმებით კიდევ ერთხელ. ძალიან კარგია, რომ ამ კვლევის შედეგებს რეაგირება მოყვება საზოგადოებაში, იმიტომ რომ სოფლიო პრაქტიკას გვიჩვენებს და ჩვენი გამოცდილებას, რომ თუ რეაგირება არ მოხდა, ოღონდ არაერთჯერადაც, არამედ მუდმივად განვითარება არ ხდება. Მე მოკლედ ვიტყვი კონტრაარგუმენტებსაც, რომელსაც მოიშველიებენ ხოლმე, რატომ არ არის სიტუაცია საგანგაშო. ამ შემთხვევაში პიზას კვლევა არის ხოლმე კრიტიკის საგანი ამ არგუმენტების გამო. ეს არის მაგალითისათვის ის, რომ ტესტებში არის თარგმანის პრობლემა, რის გამოც შესაძლებელია იყოს დაბალი შედეგები. ტესტები არის კულტურულად მიკერძოებული და კონკრეტულ კულტურულ ჯგუფებზე შეიძლება არ მუშაობდეს. ის, რომ მაგალითად სხვადასხვა მოტივაცია გააჩნიათ სხვადასხვა ქვეყნის მოსწავლეებს, შეავსონ პიზას ტესტები და მათ შორის ქართველ მოსწავლეებში ხშირად იყო გამსწორებლები, აღნიშნავდნენ, რომ ბოლომდე არ იყო ტესტები შეყვანილი. ის, რომ ვერ ფარავს სხვადასხვა ქვეყნის სასწავლო გეგმებს, იმიტომ რომ კონტექსტია სხვადასხვა და სასწავლო გეგმები სხვადასხვა და ზოგიერთ შემთხვევაში ზოგიერთი ორიენტირებულია ტესტირებას და გაზომვად სისტემაზე, ხოლო ზოგიერთი სისტემა არ არის ორიენტირებული. ის ძალიან აწვრილებს კურიკულუმს და იმცოდნას და უნარებს, რომელიც უნდა განვითარდეს და რეალურად ბევრად სხვა ტიპის უნარები შეიძლება იყოს განვითარებული და ასე შემდგომ და ასე შემდგომ, რომელიც რეალური არგუმენტები შეიძლება იყოს. გარდა ამისა, მნიშვნელოვანია, რომ კრიტიკა არის, რომ ქვეყნებს შორის შედარებებიც არაფერს არ გვაძლევს, მათ შორის განსაკუთრებით პიზას კონტექსტში, როდესაც ასაკი აღებული და არა მაგალითად კლასი, და ამ ასაკის მოსწავლეები აბსოლუტურად სხვადასხვა კლასში შეიძლება იყვნენ გადანაწილებული სხვადასხვა ქვეყანაში და შედეგები იყოს განსხვავებული. კიდევ ერთი არგუმენტია, რომ ამ პიზას შედეგებს მაგალითად ამერიკის შეერთებული შტატები, რომელიც ზოგიერთ შემთხვევაში 19, 16 და 20 ადგილზეა, ეს მას არ უშლის, რომ იყოს განვითარებული ეკონომიკა და ასე შემდგომ და ასე შემდგომ. რაც რეალური არგუმენტები არის და შეიძლება გარკვეულწილად გავიზიაროთ. Და კიდევ ერთი არგუმენტი, რომ ეს ჩატარდა COVID-19-ის ფონზე, რის გამო
როგორც შესაძლებელი არ ყოფილიყო გაუმჯობესებ. Თუმცა ჩვენ შეგვიძლია შევხედოთ რა რეალობა არის და რაც თქვენ კითხვა დამისვით, ვითარდება თუ არა განათლების სისტემა. Ანუ რო გავიზიაროთ ყველა ის არგუმენტი, რაც არის პიზას საწინააღმდეგო, თუმცა უამრავი კვლევაა, რომელიც ადასტურებს, რომ პიზას დადებითი შედეგები, დადებით გავლენას და კორელაციაშია ქვეყნის განვითარებასთან. Ჩვენ შეგვიძლია ჩვენ თავთან შედარებით შევადაროთ. Ზუსტად. ვითარდება თუ არა ჩვენი ქვეყანა ამ წლების განმავლობაში. Და თუ ავიღებთ 2009 და 2022 წელს, ანუ 2009 წლიდან ჩავერთეთ ჩვენ ამ პროცესში, მიუხედავად იმისა, რომ 2000 წლიდან მიმდინარეობს ეს პროცესი, 2000 წლიდან 2022 წლამდე 13 წელია გასული და რამდენად განვითარდა ჩვენი განათლების სისტემა აკადემიური მიღწევების თვალსაზრისით, სამწუხაროდ ეს განვითარება აბსოლუტურად არ არის ხელშესახები, მხოლოდ მცირედი ქოლობრივი, რომელიც სტატისტიკურად მნიშვნელოვანი არ არის, 2009 წელთან შედარებით არის გაუმჯობესება, ხოლო თუ ავიღებთ 2015-2022 არის პეტრი გაუარესება, ეს იმ ფონზე, როცა განათლებაში ინვესტირება მაგალითისათვის იზრდება. მეორე, ცოტას ვხარჯავთ განათლებაზე და მხოლოდ ფინანსები არის ამ შემთხვევაში გადამწყვეტი, იმიტომ რომ რეალურად ვთქვათ, როდესაც კვლევამ დადო ის შედეგი, რომ ვთქვათ კერძო სკოლებში უფრო მაღალი იყო ეს ჩვენებლები, ვიდრე ვთქვათ საჯარო სკოლებში, ვთქვათ ქალბატონი თამარ სანიკიძე იყო ჩემი პირველი სტუმარი, რომელმაც ვთქვა, რომ დიახ, ამას მხოლოდ და მხოლოდ გადაწყვეტს ის ფაქტორი, რომ კერძო სკოლებს მეტად მიუწვდებათ რესურსებზე და ფინანსებზე ხელი. აქ რამდენიმე საკითხი შევეხები ამ კითხვიდან გამომდინარე. პირველი, დაფინანსება არის მნიშვნელოვანი, თუმცა ეს არ არის მიზანი. Ეს არის ინსტრუმენტი გარკვეული პოლიტიკის განსახორციელებლად. Შენ შემთხვევაში ჩვენ მიზნად გვაქვს ხოლმე აღებული, რომ მთლიანი შიდა პროდუქტის 6% უნდა გახდეს. Არა, შეიძლება 8 უნდა გახდეს, შეიძლება 12 და შეიძლება 4 საკმარისია. Იქიდან გამომდინარე, რა საგანმანათლებლო რეფორმა გვაქვს. Ანუ მნიშვნელოვანია საგანმანათლებლო რეფორმა და არა ფინანსები. Ფინანსები არის ნამდვილად გაზრდილი, ბოლო 2012 წლიდან გაოთხმაგებულია განათლების და მეცნიერების სამინისტროს დაფინანსება, ზოგადი განათლების დაფინანსებაც არის თითქმის გასამაგებული, თუმცა როგორც თქვით, ეს აკადემიურ მიღწევებში არ არის ასახული და ამის მკვეთრი გამოცდილებები არსებობს მთელ მსოფლიოში. Ანუ ინვესტირების გაზრდა მხოლოდ და მხოლოდ განათლებაში არ არის პანაცია გაუმჯობესებისკენ. Აქ არის ორი მნიშვნელოვანი ფაქტორი: სწორი საგანმანათლებლო პოლიტიკა, სწორი სოციალურ-კულტურული პოლიტიკა და სწორი ეკონომიკური პოლიტიკა, რომ ქვეყნებმა მიაღწიონ განვითარებას. Ბევრი მაგალითია, სადაც ინვესტირება მოხდა განათლებაში, მაგრამ განვითარება ვერ მოხდა, ვერც განათლების სისტემის და ვერც ეს არის აფრიკის ქვეყნები, ეს არის მექსიკა, ეს არის კუბა, ბევრი სხვადასხვა ქვეყანა, რომელიც შესწავლილია, რატომ ვერ მოხდა განვითარება და არის მეორე მაგალითი აღმოსავლეთ აზიის ქვეყნები, სადაც 60-იან წლებში მე-20 საუკუნის განათლების არ მქონე ადამიანთა რაოდენობა 70-80% აღწევდა, მაგრამ ინვესტირებამ განათლებაში, სწორმა ეკონომიკურმა პოლიტიკამ და საგანმანათლებლო პოლიტიკამ განაპირობა მათი მკვეთრი ზრდა და შედეგები აკადემიური მიღწევების თვალსაზრისით. და დღესაც თუ შეხედავთ პიზას შედეგებს, ნახავთ იქ სინგაპურის, კორეის, მალაიზიის, ჰონკონგის და ასე შემდგომ დომინაციას და ცალსახ დომინაცია, ისე როგორც საკმაოდ მზარდი ეკონომიკებია სწორედ ამ თვალსაზრისით. Თუმცა ეს კვლევა ადასტურებს აგრეთვე, რომ სოციალურ-ეკონომიკური მდგომარეობა და ფაქტორი არის მნიშვნელოვანი ფაქტორი. Თქვენ თქვით კერძო და საჯარო სკოლებს შორის არსებული განსხვავებები და ეს ცალსახად არის, რომ კერძო სკოლის მოსწავლეებს აქვთ უკეთესი შედეგები, თუმცა როგორც საქართველოში, ასე საზღვარგარეთ დადასტურებულია, რომ სოციალურ-ეკონომიკურ ფაქტორს, რომელსაც პიზა სამქვე კომპონენტად ყოფს, ეს არის ფინანსური შემოსავალი ოჯახის, ეს არის უმაღლესი განათლება რამდენად არის და დამოკიდებულებები განათლებისადმი, წიგნადი ფონდის თუ კომპიუტერების და ასე შემდგომ ინფრასტრუქტურის თვალსაზრისით. Ამ სამი პარამეტრიდან გამომდინარე, სოციალურ-ეკონომიკურ მდგომარეობას ოჯახისას აქვს ყველაზე დიდი ფაქტორი. თუ ამ ფაქტორს გავათანაბრებთ კერძო და საჯარო სკოლებს შორის, განსხვავებები არ არის, ანუ თვითონ სკოლა არ არის ფაქტორი, თუმცა აქ არის მნიშვნელოვანი, ეს არ ნიშნავს, რომ კერძო სკოლებში არ არის პოზიტიური გამოცდილება. Ჩვენ კერძო სკოლებიც გვაქვს მრავალ ფეროვანი საქართველოსში. თბილისში არის კერძო სკოლები, რომლებსაც მართვის რესურსების მიდგომების თვალსაზრისით აქვს ინოვაციური მიდგომები და რა თქმა უნდა მათი მოსწავლეების შედეგები მკვეთრად კარგია, მაგრამ ჩვენ გვაქვს კერძო სკოლების დაახლოებით 70%, მათ შორის რეგიონებში, რომელიც განვითარების თვალსაზრისით ჩამორჩებიან საჯარო სკოლებს. როგორც მასწავლელთა კვალიფიკაციის, ასევე რესურსებზე წვდომის თვალსაზრისით და ასე შემდგომ და ასე შემდგომ.
Da, e supirate sovara țaris, soret gantirove bulia, imbot pilisis, kerzos colebis, harzeda, mati, socialul, economicul, imbgomare, obidan, gaunti, ratmon, kerzos colas, tundat smartuis, toasas, stavus, beuri, upirate sova, magali, tisatuis, kerzos colas, tundarum, aichvanos, magali, donis, fizicis, masaulebeli, mașeuzlia, esga, etos, imitorum, mașeuzlia, magali, tat, fizicos, romel, sasakma, magali, helpasia. Tvitona ce tavazos განსხვავებული ხელფასი მაგალითად ქართული ენის მასწავლებლისგან, იმიტომ რომ ფიზიკის მასწავლებელი არის მოთხოვნად და უფრო მეტად მაღალა. რასაც ვერ აკეთებს საჯარო სკოლა და კარგი ფიზიკის მასწავლებელი საყვანა თუ უნდა ვერ აიყვანს, იმიტომ რომ სტანდარტიზებულია სწორედ იგივე სახელფასო პოლიტიკა ჩვენ შემთხვევაში, ამიტომ გარკვეული შეზღუდვები მართვის თვალსაზრისით აქვს საჯარო სკოლას, რომელსაც კარგად იყენებს კერძო სკოლა. ნამდვილად, რაც უკვე აღარ არის მხოლოდ რესურსების თემა და ასევე რეფორმა დაკავშირებითაც მინდა რომ კითხოთ, აი ბოლო მინისტრის საათის დროს განათლების მინისტრმა თქვა რომ აი რეფორმა, თქვა რაღაც სიახლეების ჩემოიტანა ამ რეფორმასთან დაკავშირებით. თუმცა ამ სიახლეების უმეტესობა არის ერთხელ უკვე მოსინჯული, მერე თქვა გადათქმული და ახლა ისევ უკან დღის წესრიგში დაბრუნებული. აი რატომ არის ეს რეფორმა ესეთი ფრაგმენტული და რატომ ხშირ შემთხვევაში აი ერთ ადგილს ტკეპნის? Ai piza, ce-mi tuis, oret maga sa ciuenep, sunt rikșim tkoși, reforma, tkepni sertat gils. Ibatonu, piza, martal, zan debit, guaciuenep, samaz, guaciuenep, salsa, hadru, ganatele, bis sistem, aratut, ribe, bis agentia, aramet, ola, perit, ribe, da, uitar, da, da, ganatele, bis sistem, rceba, ertat gils. Amas, aus, bevri, mize, zima, ciuz, ganatele, bis politica, aris, erter, tim, nici nu, lovani, mize, sunt sa gidevert, halam, hold, ganatele, bis sistem, asverda, abra, tamas, economicuri, maciori, sculeve, berse, scom, sopliu, și is. Adamul economice, biromul ei bizgan, vitar da orientire bulico, tehnologii urțului, tehnologii urțului, vitar de voda ganatele buli, adamien da investire ba ganatele bași, magram ganatele buli, adamien da arta cir de voda, adamien ne bis inovațiul. Ta sistema sună și cu neinovațiul, bisken strapo. Cfeind probleme psa cehe, vam ocle cevit să debi vitui. Biromul probleme, guaxum, cfeind guax unificire buli midgoma. Unificirebuli განათლების politica, ძალიან მრავალფეროვან განათლების სისტემაში. Anu, guaxus, oria, ta sotmoza, saġaro scola, da sama si kerzo scola, pirobita, romlebis absolutura, ca putari contexti, ca ciroibe bitte, mitarien, განსხვავებული bitte, au pravalperon. Deci, ven, hvela nabic smart fistul sa zic, gaut, unificirebulat, ertnairat, hvela star, mi marte bași, mi uhedava, ti misa, esari, ti scola, huti mosauli, tu esari, kalaki scola, oria, ta si mosauli, esari, sunt curenovani scola, tu esari, kartuleno. Ovani scola, esari sopli scola, naklebi resursi tu, esari skalaki scola, didi resursi dasi. Ore des unificire baris, anu centralize bisken vake tept na bijeps, esari unificire buli, decentralize bisken vake tept na bijeps, esari unificire buli, roce zogi er centru vaši, centralize buli midgoma šeile ba ikos mnișvne lovani, magali tat iseti skoli smartvis tu asa zi stromlevi, cire kondikenti ani adam mnișvne lovani, čareva da zedmeti regulacije vida, zedmeti harda čera da hršetsko voda, სხვა ტიპის დეცენტრალიზებული მექანიზმები შეიძლება იყოს გამოყენებული სხვა შემთხვევაში. Მეორე პრობლემა, რომელიც ჩვენ სისტემას აქვს, სტრუქტურულ ორგანიზაციული თვალსაზრისით, ჩვენ დავიტოვეთ ის სისტემა, რომელიც ჰქონდა საბჭოთა კავშირში და სკოლების მოწყობა, მათი გადანაწილება 12 კლასზე, მათი გეოგრაფიული მდებარეობა, მასწავლებლების რაოდენობა, მასწავლებლების მთელი ეს სისტემა დავტოვეთ ხელუხლებელი, რომელიც არის მნიშვნელოვანი. Anu, მართვის პრობლემები გვაქვს, რომ უნიფიცირებულად მართავთ, ორგანიზაციული სტრუქტურის პრობლემები გვაქვს, რომ ვერცული და არცული და ვინც უნდა განახორციელოს ეს რეფორმები იმ ადამიანების კვალიფიკაციის პრობლემები გვაქვს და გაჯანსაღების, ეცახება მასწავლებლებს და ესე ხება სკოლის დირექტორებს, სასწავლო პროცესის ხელმძღვანელებს, არც ერთი ეს კომპონენტი რეფორმის თვალსაზრისით ბოლომდე არ მივიყვანეთ, რომ ვთქვათ, რომ ჩვენ გვაქვს გამართული სისტემა. ცალკე არის, რომ არ გვაქვს ანგარიშვალდებულების სისტემა, არ გვაქვს ხარდაჭერის სისტემები, არ გვაქვს თანამშრომლობის სისტემები სკოლებს, მასწავლებლებს. Და ამდენი წელია სულ გვესმის, რომ განათლება არის პრიორიტეტი. Vitanet, Saprangeci, Germania, Romul, Sarkis, Gebi, Gau, Ares,
Teli am băvi, atunci când acela era tot picros, rom, esram magui da, unu gawa un jobisor. Cine va arta crizișii? Da, consolidarea, acela zale bise sarva, chiar că trum bădit, acela merită de mihe tot garantele bise. Madloba, cine chevet de bitrom, răgat catalizatoris rol chevas rulat, am nătulș madlob, trumi cavit chem tânăr tăt. Şalva, abat azi tânăr tăt chevajam, etrumândeli analitica didi madloba mas.